იდო საყვარელიძე. ვარდოთ, მოგესალმებით ბატონოვიჩო. დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ როგორც ველოდით, არა გაქვთ მამებლური დამოკიდებულება ხელისუფლების მიმართ და პირუტნელად ამხელთვალმა ყველაფერი იმას, რაც არ შეესაბამება ადამიანის უფლებების საერთაშორისო სტანდარტებს. ეხლა ციხეებზე იყო აქ ლაპარაკი, ავის ენა ზვალი არა აქვა ნათქვამია და ეხლა გარკვეული კატეგორიის ადამიანების მხრიდან და ერთი პარტიის მხრიდან ციხეებზე და წამებაზე ლაპარაკი, არ ვიცი მე, რა თქმა უნდა, ერთეული შემთხვევები შესაძლებელია არის, მაგრამ ის რაც იყო იმასთან შედარებით, რომ ცა და დედამიწა შორის რო არის, ხო, ისეთი რო არის, ამას რაც უნდა ლაპარაკი და ვინ ვერ დაინახავს ამას და ამას ჩვენი უცხოელი პარტნიორები და კოლეგები ძალიან კარგად ხედავენ, მადლობა ღმერთს. ის რომ 7000 მომართვა არის ეხლა და 2000 იყო შარშან ბატონოვიჩო, მე ვფიქრობ, რომ ეს ძალიან კარგია. ეს სრულიადაც ამნიშნავს იმას, რომ ადამიანის უფლებების მდგომარეობა გაუარეს და პირიქით ცნობილია, რომ ადამიანის უფლებათა ევროპის სასამართლოში ძირითადად საჩივრები შედის იმ ქვეყნიდან, რომლებშიც ადამიანის უფლებები განსაკუთრებით არის დაცული. მაგალითად სკანდინავიის ქვეყნებიდან. ეს იმას ნიშნავს, რომ სამოქალაქო საზოგადოება ძლიერი და ადამიანებმა ისწავლეს თავიანთი უფლებების დაცვა. ორი კითხვა მექნება თქვენთან. პირველი, ძალიან ბევრი იყო ლაპარაკი და ძირითადად უარყოფით კონტექსტში მოიხსენებდნენ ამერიკის სახელმწიფო დეპარტამენტის ყოველწლიურ დასკვნას და ამ დასკვნაზე ორიოდე სიტყვა თუ შეიძლება. და მეორე, იცნობ თუ არა კანონ პროექტს, რომელიც არის ახლა შემოტანილი პარლამენტში და იხილება, რომელიც გულისხმობს მარიხუანას მოხმარებისათვის და მისი მსგავსი პრეპარატების მოხმარებისათვის პატიმრობის ამოღებას კოდექსიდან. დიდი მადლობა.